откуда на Беларусь готовилось нападение. 33 წლის წინ ამ ქვეყანაში მოაწერეს ხელი დოკუმენტს, რომელმაც საბოლოო წერტილი დაუსვა საბჭოთა კავშირის არსებობას. Სწორედ იქ შეიქმნა სახელმწიფო, რომელიც დიდად არ განსხვავდება თავისი წინა მორბედისგან. Უკვე 30 წელია მას ხელმძღვანელობს ერთი ადამიანი, რომელსაც დიდი ხანი ეძახდნენ ევროპის ბოლო დიქტატორს. 4 წლის წინ იქ გამართა ისტორიაში ყველაზე მასშტაბური საპროტესტო გამოსვლები. Ამ პროტესტების ჩახშობა მთელი მსოფლიო შეძრა თავისი სისასტიკით. Машасе დღეს ვისაუბრებთ ბელორუსზე და მის უცვლელ ლიდერზე, კარტოფილის ფიურერზე, საშა 3%-ზე და ერის მამაზე, ალექსანდრე ლუკაშენკოზე. მოდით მოგიყვებით, რომ რა ქვეყანაზე გვექნება დღეს საუბარი. ბელორუსი, ადრე საბჭოთა კავშირის პერიოდში მას ერქვა ბელორუსია, ბელორუსიის საბჭოთა რესპუბლიკა, მაგრამ დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ქვეყანას დაერქვა ბელორუსი. ბელორუს, ანუ ამ სახელის ეტიმოლოგიას აქვს ძველი ისტორია, ჯერ კიდევ მე-19 საუკუნიდან მოდის, რაც თეთრ რუსეთს ნიშნავს. 10 მილიონიანი ბელორუსია მდებარეობს ევროპის ცენტრში და ესაზღვრება 5 ქვეყანას. უკრაინას, რუსეთს და კიდე სამ ქვეყანას, რომელიც დღეს უკვე არის ევროკავშირის წევრი. პოლონეთი, ლიეტუა და ლატვია. მისი ტერიტორია ორჯერ უფრო დიდია, ვიდრე მაგალითად ბულგარეთის და უნგრეთის. ეს არის მონოეთნიკური ქვეყანა, 80%-ზე მეტი არიან ბელორუსები. რელიგიას რაც შეეხება, 40%-ზე მეტი არიან მართლმადიდებელი ქრისტიანები, თუმცა არსებობს კათოლიკური დიასპორაც. და 40%-ზე მეტი საკუთარ თავს ბელორუსიაში მიიჩნევს ათეისტად. ამ ქვეყანაში არ ყოფილა არანაირი კონფლიქტები ნაციონალურ და რელიგიურ ნიადაგზე. გადარჩა 90-იან წლებში ბევრი სხვა ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკისგან განსხვავებით. რაც შეეხება ეკონომიკას და დასაქმებას, დაახლოებით 60% დასაქმებულია მომსახურების სფეროში, 25%-მდე მრეწველობის სფეროში და მხოლოდ 9% დაკავებულია სოფლის მეურნეობაში. ანუ ეს კლიშე ბელორუსზე, როგორც აგრარულ ქვეყანაზე, არ შეესაბამება სინამდვილეს. ერთ-ერთი ყველაზე მზარდი სფერო ეკონომიკაში, როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს, არის მაღალი ტექნოლოგიები. წლების წინ ბელორუსში შეიქმნა მაღალი ტექნოლოგიების პარკი და მის ყოფილ დირექტორზე ჩვენ დღეს კიდე ვისაუბრებთ, საინტერესო როლი ჰქონდა ბელორუსის ისტორიაში. და ბელორუსი პროგრამისტები და IT სპეციალისტები არიან ცნობილები მთელს მსოფლიოში. გეიმერებისთვის იქნება ძალიან საინტერესო ერთი ინფორმაცია, თუმცა მე ვფიქრობ, რომ შეიძლება გეიმერებმა ჩემზე უკეთესად იცოდნენ ეს. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კომპიუტერული თამაში World of Tanks იყო შექმნილი ზუსტად ბელორუსი გეიმერების მიერ და კომპანიის მიერ, რომელსაც Wargaming-ი ქვია. ამ ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი ექსპორტი არის კალიუმის მარილი. ძალიან დიდი მარაგები აქვთ და ექსპორტზეც გააქვთ. ბელორუს არ აქვს გასასვლელი ზღვაზე, მაგრამ არის უამრავი ტბა და ძალიან დიდი ტყის მასივები. ზუსტად ამიტომ ბელორუსები ამბობენ, რომ მათი ქვეყანა ევროპის ფილტვებია. კიდე რამდენიმე ფაქტი ქვეყნის ეკონომიკაზე. საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ ქვეყანაში დაიწყო პრივატიზაცია, ისევე როგორც ბევრ სხვა ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკაში, გაიყიდა ბევრი სამრეწველო ობიექტი, შემოვიდნენ უცხოელი ინვესტორები, მაგრამ უკვე 94 წლიდან, როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი გახდა ალექსანდრე ლუკაშენკო და მასზე დღეს ვისაუბრებთ ძალიან ბევრს, მან ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ეს ობიექტები დაბრუნებულიყო სახელმწიფო მფლობელობაში. უცხოელი ინვესტორები კი გახდნენ იძულებულნი, რომ წასულიყვნენ ბელორუსიიდან. ერთი ობიექტი, მსხვილი ობიექტი, რომელიც თვითონ ლუკაშენკომ გაყიდა, ეს არის სატრანსპორტო ენერგეტიკული კომპანია ბელტრანსგაზი, რომელიც ლუკაშენკომ მიყიდა, გამოიცანით ვის, რუსულ გაზპრომს 2 მილიარდ დოლარად.
ჯერ გაიყიდა ამ კომპანიის 50%, შემდეგ კი კიდევ 50%. და დღეს ეს მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდი, სტრატეგიული ობიექტი არის რუსული გაზპრომის ფლობელობაში. რაც შეეხება ეროვნულ ვალუტას, რომელსაც რუბლი ქვია, ისევე როგორც საბჭოთა კავშირში და ისევე როგორც რუსეთში, ვალუტამ რამდენჯერმე განიცადა ძალიან სერიოზული დევალვაცია. 90-იანი წლების დასაწყისში, ისევ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ, შემოიღეს ახალი ვალუტა, რომელსაც ისევ რუბლი ერქვა, მაგრამ ახალი ბანკნოტები გამოუშვეს. მაგალითად, 1 რუბლიანზე, ანუ 1 მანეთიანზე ეხატა კურდღელი. Ну, схобзе ехата мелиები, მგლები, დათვები, ციყვები. ამიტომ, რადგან ეს ვალუტა იყო ძალიან დევალვირებული იმ წლებში, ვალუტას ესე ხალხში შეარქვეს ზაიჩიკები, ანუ კურდღლები. შემდეგ ვალუტა შეიცვალა, მერე კიდევ ერთხელ შეიცვალა და დღეს დღევანდელი ბელორუსული ნაციონალური ეროვნული ვალუტა, რომელსაც ისევ რუბლი ქვია, ძალიან გავს ევროს. მასზე გამოსახულია სხვადასხვა არქიტექტურული ობიექტი და შენობა, ნაგებობა. ბელორუსი არის ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკა, სადაც მაქსიმალურად არის შენარჩუნებული საბჭოთა სიმბოლიკა. თქვენ ძალიან ბევრს ვარსკვლავს ნახავთ, ნახავთ ლენინის ძეგლებს, ფელიქს ძერჟინსკის მემორიალს და ასე შემდეგ. მილიციას ისევ მილიცია ქვია, გაის ისევ გაი, აგებეს კი, ანუ უშიშროების, სახელმწიფო უშიშროების კომიტეტს, კაგებეს, არა კაგებე, კაგებეს ისევ კაგებე ქვია ბელორუსში. ბელორუსი არის ევროპის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც არ არის ევროსაბჭოს წევრი. და ეს არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც დღემდე მოქმედებს სიკვდილით დასჯა. 91 წლიდან 2021 წლამდე ამ ქვეყანაში სიკვდილით დასაჯეს, იქ მოქმედებს დახვრეტა, დაახლოებით 400 ადამიანი. ბოლო ადამიანი დახვრიტეს 2021 წელს. რომ არა ბელორუსი, მაშინ ევროპა იქნებოდა მეორე კონტინენტი, თუ კონტინენტად განვიხილავთ, ავსტრალიის და ოკეანის მერე, სადაც აღარ მოქმედებს სიკვდილით დასჯა. ერთადერთი კატეგორია, რომელშიც ბელორუსი ლიდერობს მთელს მსოფლიოში, ეს არის ტერორიზმის უსაფრთხოება. აი ამ კატეგორიაში ბელორუსი არის ლიდერი 167 ქვეყანაში. სოფლიო ლიდერია. ეს არის ესეთი მცირე ცნობა ბელორუსზე, მაგრამ დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ბელორუსის უცვლელ ლიდერზე. ადამიანზე, რომელიც ქვეყნის პრეზიდენტი გახდა 94 წელს და სულ რაღაცა 4 წლის წინ მეექვსეთ გახდა ისევ პრეზიდენტი. 30 წელია ხელმძღვანელობს ამ რესპუბლიკას. მას ასე ალექსანდრე ლუკაშენკო. ალექსანდრე ლუკაშენკო დაიბადა 1954 წელს სოფელ კოპიში, ვიცებსკის რეგიონში. ჩემთვის ბელორუსი ყოველთვის იქნება დაკავშირებული ვიცებსკთან, იმიტომ რომ ეს არის ქალაქი, სადაც დაიბადა მეოცე საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ავანგარდისტი, არაჩვეულებრივი მხატვარი მარკ შაგალი. კი, იქ დაიბადა, მაგრამ შემდეგ ისე ისტორიული მოვლენები განვითარდა, რომ მას მოუწია საფრანგეთში წასვლა და საფრანგეთშივე გარდაიცვალა. მეორე ადამიანი, რომელიც ჩემთვის ასოცირდება ბელორუსთან, უბრალოდ ბელორუსი მასთან, ეს არის მწერალი ალექსიევიჩი, ნობელის პრემიის ლაურეატი. მაშასე ლუკაშენკო 94 წელს დაიბადა 30 აგვისტოს და აქ იწყება პირველი საინტერესო ამბავი. უკვე მის დაბადების თარიღთან, დღესთან დაკავშირებით. წლების და წლების განმავლობაში ოფიციალურ საიტზე, ვიკიპედიაში ყოველთვის ეწერა მისი დაბადების თარიღი, 54 წლის 30 აგვისტო. და 2010 წელს ერთ-ერთ ინტერვიუში მან განაცხადა, რომ მისი უმცროსი ვაჟის, ნიკოლაის დაბადების დღე არის 31 აგვისტოს, ნამდვილად ესეა. ანუ ჩვენო ერთ დღეს დავიბადეთო. და ძალიან დიდი გაუგებრობა დაიწყო, იმიტომ რომ 30-ში არის დაბადებული თუ 31-ში. არა და წინა დღეს პუტინმა, ტრადიციის მიხედვით, მას მიულოცა დაბადების დღე. აი ესე 2010 წლის მერე ხალხი დაბნეულია, ორჯერ ულოცავენ დაბადების დღეს, 30 აგვისტოსაც და 31-საც. საინტერესოა ისიც, რომ ლუკაშენკო არის დედამისის გვარი. დედამისი ეკატერინე ლუკაშენკო იყო.
Мама, мамის ვინაობა არის უცნობი. ვიკიპედიაშიც თუ ჩაიხედავთ, იქ წერია მამა უცნობია. დღემდე არავინ, ან ძალიან ცოტა ადამიანმა იცის, ვინ იყო ლუკაშენკოს мама. Амазе საუბარი არ უყარს. Холод ერთხელ ერთ-ერთ ინტერვიუში ისევ, როდესაც მას კითხეს мамаზე, მან თქვა, რომ мама დაიღუპა ომში, მეორე მსოფლიო ომში. საინტერესო ფაქტია იქიდან გამომდინარე, რომ ლუკაშენკო 54 წელს დაიბადა. აქედან გამომდინარე, შეიძლება დედამისი ძალიან ესეთი საინტერესო ადამიანია, რომელმაც 9 თვე კი არა 9 წელი მინიმუმ ატარა ბავშვი, ესე და ფეხძიმეთი იყო, მაგრამ ფაქტია, რომ მამამისის ვინაობა არის უცნობი. ლუკაშენკომ დაამთავრა სკოლა, სხვა შორის სკოლაში კარგად სწავლობდა, მაგრამ ისეთი რთული მოზარდი იყო და ადგილობრივ მილიციაშიც კი იყო რეგისტრირებული. ოფიციალურ საიტზე თქვენ ამ ინფორმაციას ნამდვილად ვერ ნახავთ. შემდეგ სწავლობდა მოგილოვის პედაგოგიურ ინსტიტუტში, აიღო პედაგოგის დიპლომი, წავიდა ჯარში. ჯარში მსახურობდა კაგებეს სასაზღვრო ჯარებში და იქაც იყო არა ჯარისკაცი, არამედ საბჭოთა კავშირში მათ ეძახდნენ პოლიტრუკებს, ანუ პოლიტიკური ხელმძღვანელი, ანუ ადამიანი, რომელიც იდეოლოგიურ გაკვეთილებს უტარებდა ჯარისკაცებს. ჯარიდან დამთავრების შემდეგ, ჯარის მერე უფრო სწორედ, მან ჩააბარა კიდევ ერთ ინსტიტუტში, უკვე სოფლის მეურნეობის აკადემიაში და მიიღო ახალი დიპლომი ეკონომისტის. საინტერესო ჟღერს მისი მეორე პროფესია: ეკონომისტი, სოფლის მეურნეობის მრეწველობის ორგანიზატორი. Хо, эсе жгерда зогерти профессия сабчота кавширში. Ну, во-первых, я историк, настоящий историк. Да не видел я себя историком, тётя заставила. Я хотел быть журналистом. Я профессиональный футболист. Я экономический факультет заканчивал. Вы имеете дело с фотографом советским. Я хороший спортсмен по многим видам спорта. Я параллельно заканчивал школу лекторов. Хорошо играли на баяне, да? Да, я играл неплохо на баяне. Я международником всегда был. Я Дмитрий, пограничник. Шемдек იგი იყო მოგილოვში კომკავშირის მდივანი, მუშაობდა სხვადასხვა უწყებებში, ესე ვთქვათ, მაგრამ როგორც ჩანს უკვე იმ წლებში, 70-იან წლების ბოლოს, 80-იან წლებში გადაწყვიტა, რომ გააკეთოს პარტიული კარიერა და 25 წლის ასაკში შევიდა კომუნისტურ პარტიაში. 87 წელს იგი გახდა ერთ-ერთი ადგილობრივი კოლმეურნეობის თავმჯდომარე, გოროდეცის თავმჯდომარე და სხვათა შორის ამ თანამდებობას პარტიულ მოღვაწეობასთან ერთად იგი იკავებდა 94 წლამდე, ანუ პრეზიდენტად არჩევნებამდე. 80-იანი წლების ბოლო, ეს არის უკვე პერესტროიკის პერიოდი. ეს არის პერიოდი, როდესაც ლუკაშენკომ, მე როგორც ვხდები, საბოლოოდ გადაწყვიტა, რომ პარტიულ კარიერას გაყვეს. და მიიღო მონაწილეობა საკავშირო სახალხო დეპუტატების არჩევნებში, მაგრამ წააგო, მისი კონკურენტი იყო ვიდმე ვიაჩესლავ კებიჩი, რომელიც შემდეგ უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე გახდება. მაგრამ 90 წელს მარტში, ეს უკვე არის პერიოდი, როდესაც აი სულ ზღაფავს უკვე საბჭოთა კავშირი და ჩატარდა ადგილობრივი არჩევნები სახალხო დეპუტატების, ბელორუსის სახალხო დეპუტატების და იქ ლუკაშენკო მეორე ტურში როგორც იქნა მოიგო. იმ პერიოდში, როგორც გითხარით, ლუკაშენკო არის კომუნისტი და უზენაეს საბჭოში, ანუ პარლამენტში ლუკაშენკო არის კომუნისტური ფრაქციის ერთ-ერთი ლიდერი, მაგრამ ამ ფრაქციას, რადგან უკვე დრო ცოტა იცვლებოდა, ერქვა ბელორუსის კომუნისტები დემოკრატიისთვის. აი ესეთი ოქსიმორონი იყო. 91 წელს აგვისტოში, როგორც ბევრმა თქვენთანგანმა იცის და ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ არაერთ ეპიზოდში, მოსკოვში მოხდა ეგრეთ წოდებული აგვისტოს პუტჩი. ГКЧП, ანუ ადამიანები პოლიტბიუროში, რომლებიც ცდილობდნენ, რომ შეენარჩუნებინათ საბჭოთა კავშირი.
ამ პუჩის დამთავრების შემდეგ პუჩისტებმა წააგეს ლუკაშენკო, რომელიც როგორც გითხარით არის კომუნისტური ფრაქციის ერთ-ერთი ლიდერი, მოუწოდებს კომუნისტებს, რომ გამოვიდნენ კომუნისტური პარტიიდან და გაემიჯნონ გეკაჩეპისტებს. ბელორუსის უზენაესი საბჭო, ანუ იგივე პარლამენტი, კენჩს უყრიდა ბელოვეჟის ხელშეკრულებების რატიფიკაციას. მაშინ ლუკაშენკომ სხვადასხვა ვერსიები არსებობს. პირველი ვერსიის მიხედვით არ მიიღო მონაწილეობა ამ კეჭის კრაში, მეორე ვერსიის მიხედვით საერთოდ არ იმყოფებოდა ამ სხდომაზე, მაგრამ ბევრი მისი ოპონენტი ამბობს, რომ მან ერთადერთმა ხმა არ მისცა ამ დოკუმენტის რატიფიკაციას. ბელოვეჟის ტევრში მოაწერეს ხელი დოკუმენტს და მოაწერა ხელი ელცინმა, მაშინდელმა რუსეთის ხელმძღვანელმა, კრავჩუკმა უკრაინის ხელმძღვანელმა და შუშკევიჩმა ბელორუსის ხელმძღვანელმა საბჭოთა კავშირის დაშლის შესახებ. გავაწლები და 1999 წელს ლუკაშენკო იტყვის, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა იყო მეოცე საუკუნის ყველაზე დიდი გეოპოლიტიკური კატასტროფა. დიახ, ეს ფრაზა მას ეკუთვნის და არა ვლადიმერ პუტინს, რომელიც იგივეს გაიმეორებს უკვე წლების შემდეგ. 94 წელს ბელორუსში გაიმართა საპრეზიდენტო არჩევნები. ამ არჩევნებში იღებდა მონაწილეობას ალექსანდრე ლუკაშენკო და მისი მთავარი კონკურენტი იყო ისევ იგივე ვიაჩესლავ კებიჩი. იმ მომენტისთვის კებიჩი იყო უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე, ანუ შეიძლება ითქვას ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. მაშინ გაიმართა ორი ტური. პირველ ტურში ლუკაშენკო მიიღო დაახლოებით 45% ხმების, მეორეში კი 80%. და ლუკაშენკო გახდა ბელორუსის პირველი პრეზიდენტი. ეს იყო ერთადერთი არჩევნები, როდესაც ბელორუსში ჩატარდა ორი ტური. ყველა დანარჩენ არჩევნებში ლუკაშენკო იმარჯვებდა პირველივე ტურში. ივლისში გაიმართა ინაუგურაცია ახალი პრეზიდენტის, ლუკაშენკომ დადო მარჯვენა ხელი კონსტიტუციაზე და წაიკითხა ამერიკის პრეზიდენტის აბრაამ ლინკოლნის ეს სიტყვები. დემოკრატია არის ხალხის მთავრობა, რომელიც არჩეულია ხალხის მიერ და ხალხისთვის. ბელორუსში ერთადერთი დიქტატურა შეიძლება იყოს მხოლოდ კანონის დიქტატურა. მაგრამ მიუხედავად ამ სიტყვებისა, სულ რამდენიმე თვეში არჩევნების შემდეგ ლუკაშენკომ უკვე გამოავლინა თავისი რეალური სახე. უზენაესი საბჭოს ერთ-ერთმა დეპუტატმა მოამზადა ანგარიში პრეზიდენტის გარემოცვაში კორუფციის ფაქტების არსებობის შესახებ. და რა მოხდა? ეს ანგარიში არ გამოაქვეყნეს. არავის არ წაუკითხავს ეს ანგარიში. შეიძლება ითქვას, რომ უკვე იმ წლებში ლუკაშენკომ ძალიან გააძლიერა ცენზურა დამოუკიდებელი და კრიტიკული მედიის წინააღმდეგ და სულ ცოტა ხანში 95 წელს იგი გამოვიდა ინიციატივით, რომ ქვეყანაში ჩატარებულიყო რეფერენდუმი. რეფერენდუმზე იყო 4 საკითხი: რუსული ენის სახელმწიფო სტატუსის მინიჭების შესახებ, ახალი სახელმწიფო დროშისა და სახელმწიფო გერბის შემოღების შესახებ, ლუკაშენკოს რუსეთთან ეკონომიკური ინტეგრაციის პოლიტიკის დამტკიცების შესახებ და ბელორუსის პრეზიდენტის უფლებაზე დაითხოვოს უზენაესი საბჭო. დაახლოებით 80%-მა ყველა ამ 4-ვე პუნქტს დაუჭირა მხარი. რუსული ენა გახდა მეორე სახელმწიფო ენა ბელორუსულ ენასთან ერთად. შეიცვალა დროშა, რადგან დამოუკიდებლობისა ამ მოკლე პერიოდში ბელორუსებს ჰქონდათ თეთრ-წითელი დროშა და დაბრუნდა დროშა, რომელიც ძალიან გავდა ბელორუსის დროშას საბჭოთა კავშირის პერიოდში. მწვანე, წითელი და ბელორუსული ორნამენტი. ერთადერთი, რაც გაქრა ამ დროშიდან, იყო ნამგალი და ურო. გარდა ამისა შეიცვალა გერბი. გერბიდან გაქრა ხედარი, რომელიც იჭდა ხანდახან თეთრ და ხანდახან ვერცხლისფერ რაშზე და ისევ დაბრუნდა მზე ყვავილები, მწვანე და წითელი ფერები. რაც შეეხება გიმს, ჰიმნი დარჩა იგივე მუსიკა, რომელიც ძალიან გავს ბელორუსის რესპუბლიკის საბჭოთა გიმს. უბრალოდ შეიცვალა სიტყვები, მაგრამ თუ მოუსმენთ, ისეთ შთაბეჭდილება გაქვთ, რომ ბელორუსის ისევ საბჭოთა გიმს უსმენთ. ლუკაშენკომ გაამკაცრა არა მარტო ცენზურა
კრიტიკული დამოუკიდებელი მედიის წინააღმდეგ, არამედ ზეწოლა საკუთარ ოპონენტებზე და იმ წლებში რამდენიმე ოპოზიციური დეპუტატიც კი გაქრა საერთოდ. დღემდე ეს საქმეები არ არის გახსნილი. საგარეო პოლიტიკაში ლუკაშენკო აცხადებდა მაქსიმალურ ინტეგრაციას რუსეთთან. როგორც გითხარით, რეფერენდუმზე ერთ-ერთი საკითხი ზუსტად ეკონომიკურ პოლიტიკას ეხებოდა და რუსეთთან დაახლოებას. სხვათა შორის აქვე ვიტყვი, რომ რუსეთსა და ბელორუსს შორის ურთიერთობა არ არის ესეთი მარტივი და თუ გონიათ, რომ ბელორუსი მაქსიმალურად მხარს უჭერს ყველაფერს, რასაც აკეთებს მოსკოვი, თლათ ესე არ არის. იმ წლებში, მაშინ რუსეთის პრეზიდენტი იყო ბორის ელცინი, ბელორუსმა და რუსეთმა მოაწერეს ხელი რამდენიმე დოკუმენტს, რომელიც ასევე მეტყველებდა იმაზე, რომ ორ ქვეყანას უნდა მაქსიმალური ეკონომიკური ინტეგრაცია და უკვე 99 წელს ამ ქვეყნებმა მოაწერეს ხელი საერთო საკავშირო სახელმწიფოს შექმნის შესახებ. მართალია, ეს სახელმწიფო პრინციპში არც იმოქმედებს და შემდეგ შეიცვლება ეგრეთ წოდებული ევრაზიული კავშირით და ამ კავშირში შევლენ სხვა საბჭოთა რესპუბლიკები, ყაზახეთი, სომხეთი, ყირგიზეთი, მოკლედ, მაგრამ ესეთი იდეა არსებობდა. და როგორც ჩანს, ამაზე საუბრობს ძალიან ბევრი დამოუკიდებელი ექსპერტი და ანალიტიკოსი. ლუკაშენკოს ჰქონდა პრეტენზია, ჰქონდა იდეა, რომ გამხდარიყო აი ამ საკავშირო სახელმწიფოს პრეზიდენტი, მეთაური, რაც ბუნებრივია არ მოხდა, იმიტომ რომ 99 წლის ბოლოს, 31 დეკემბერს, ბორის ელცინმა განაცხადა გადადგომის შესახებ და თავის შემცვლელად დაასახელა ვლადიმერ პუტინი. 2000 წლის მარტში ვლადიმერ პუტინი აირჩიეს ქვეყნის პრეზიდენტად. იმაზე, რომ ბელორუსსა და რუსეთს შორის ყველაფერი ესე მთლად კარგად არ არის, მეტყველებს ლუკაშენკოს ძალიან ბევრი გამონათქვამი. ყველაზე ცნობილი არის ის, რომ ბელორუსი არის იგივე რუსი, მაგრამ ხარისხის ნიშნით. ლუკაშენკო ცნობილია თავისი ექსტრავაგანტული გამონათქვამებით. მაგალითად, ერთხელ ადოლფ გიტლერიც კი შეაქო. აი ნახეთ რა თქვა. არა, ხას უსვამ, რომ რაღაცა პროცესში ან ადამიანში არ შეიძლება იყოს სულ შავი ან სულ თეთრი. ასევე არის დადებითი. მაგალითად, ჰიტლერმა შექმნა ძლიერი გერმანია, ძლიერი პრეზიდენტობის გზით. 96 წლის ზაფხულზე უზენაესი საბჭოს, ანუ პრაქტიკულად პარლამენტის ძალიან ბევრი წევრი გამოვიდა ინიციატივით, რომ ლუკაშენკოს წინააღმდეგ გამოეცხადებინათ იმპიჩმენტი და დაიწყეს ხელმოწერების შეგროვება. იმიტომ რომ იმ პერიოდში უკვე 2 წელიწადში ბევრისთვის ბელორუსში და განსაკუთრებით პოლიტიკურ სპექტრში გასაგები გახდა რა პოლიტიკოს და რა ხელმძღვანელს წარმოადგენს ლუკაშენკო. მაშინ ყველაფერი მათთვის ძალიან ცუდად დასრულდა, დაახლოებით 70-მა დეპუტატმა გამოაცხადა შიმშილობა და დარჩნენ უზენაესი საბჭოს შენობაში. იქ შემოვიდა ომონი და ყველა ეს დეპუტატი იქედან გაათრიეს. 96 წლის ნოემბერში ქვეყანაში ჩატარდა კიდევ ერთი რეფერენდუმი, ისევ ლუკაშენკოს ინიციატივით. მაშინ კონსტიტუციაში შეიტანეს ორი უმნიშვნელოვანესი ცვლილება. ერთი, რომ საპრეზიდენტო ვადის ათვლა დაიწყო 96 წლიდან, 5-წლიანი ვადის, ანუ ის 2 წელი, სანამ ლუკაშენკო იყო პრეზიდენტი, არ ჩაითვალა, განულდა ფაქტიურად. და გარდა ამისა, უმნიშვნელოვანესი, პრეზიდენტს მიეცა უფლება დაეთხოვა უზენაესი საბჭო. არ დააყოვნა ლუკაშენკომ და სულ ცოტა ხანში უზენაესი საბჭო დაითხოვეს. ამის მერე უზენაეს საბჭოში მხოლოდ ლუკაშენკოს მომხრეებს ირჩევდნენ. ანუ არანაირი ოპოზიცია ბელორუსის პარლამენტში უკვე აღარ არსებობს. შემდეგი საპრეზიდენტო არჩევნები, ანუ მეორე საპრეზიდენტო არჩევნები ბელორუსში ჩატარდა 2001 წელს. იმიტომ რომ როგორც გითხარით, წინა რეფერენდუმის შედეგების მიხედვით საპრეზიდენტო ვადის ათვლა
96 წელს დაიწყო ხუთწლიანი ვადა ამოიწურა 2001-ში. მაშინაც გაიმარჯვა ლუკაშენკომ უკვე პირველ ტურში და დაახლოებით 76% ხმების დააგროვა. სხვა შორის ეს იყო ყველაზე დაბალი პროცენტი. იმის მერე 80%-ის ფარგლებში იყო სულ, ან ცოტა მეტი, ან ოდნავ ნაკლები. უკვე 3 წელიწადში, ან 2004-ში ლუკაშენკო გამოდის ახალი რეფერენდუმის ინიციატივით. ხარი დაუჭირეს ამომრჩევლებმა და ამ რეფერენდუმის შედეგების მიხედვით მოიხსნა შეზღუდვა საპრეზიდენტო ვადებზე. ანუ ერთი და იგივე ადამიანს უკვე მიეცა უფლება, რომ რამდენჯერაც უნდა და იმდენჯერ ეყარა კენჭი. აქამდე მხოლოდ ორჯერ შეეძლო ეს შეზღუდვა, არსებობს ძალიან ბევრი ქვეყნის კონსტიტუციაში, მაგრამ ბელორუსში ეს შეზღუდვა მოიხსნა. სხვათაშორის რეფერენდუმის დანიშნის შესახებ ლუკაშენკომ გამოაცხადა 2004 წლის 7 სექტემბერს. 2004 წლის 1 სექტემბერს რუსეთში, ქალაქ ბესლანში, მოხდა ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული ტერორისტული აქტი, როდესაც ტერორისტებმა აიყვანეს მძევლად 1000-ზე მეტი სკოლის მოწაფე და მასწავლებელი. მაგრამ აი ეს ტრაგედია, რომელიც რამდენიმე დღის განმავლობაში გრძელდებოდა, ამ ტრაგედიამ არ შეუშალა ხელი ლუკაშენკოს და 7 სექტემბერს ის ჩვეულებრივად გამოვიდა, სხვათაშორის ბევრი ყვება, რომ მათ ეგონათ, რომ იგი ისაუბრებდა ბესლანის ტრაგედიაზე. არა, 7 სექტემბერს ლუკაშენკო გამოვიდა და ილაპარაკა, რომ ქვეყანაში დაინიშნებოდა რეფერენდუმი. ისევე როგორც არჩევნების შედეგები, არც ამ რეფერენდუმის შედეგები არ აღიარა არც ევროკავშირმა, არც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და არც ეუთომ. მაგრამ აღიარეს დსთ-ს დამკვირვებლებმა. ძირითადად ისინი რუსეთს და რუსეთის მოკავშირე ქვეყნებს წარმოადგენენ. ქვეყანაში კი გრძელდებოდა ზეწოლა ოპონენტებზე, ოპოზიციაზე, ისევ გაქრა რამდენიმე ადამიანი, ერთ-ერთი სხვათაშორის ადამიანი გონჩარი, რომელიც თავის დროზე იყო ლუკაშენკოს შტაბის ხელმძღვანელი, შემდეგ კი ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე, ძალიან ცნობილი პოლიტიკოსი ბელორუსში, რომელიც შემდეგ გახდა ლუკაშენკოს ოპონენტი და ეს ადამიანი გაქრა, დღემდე არ არის ცნობილი რა მოუვიდა მას. და სხვები კიდე. გრძელდება ცენზურა და ზეწოლა თავისუფალ მედიაზე და სულ უფრო მცირდება და მცირდება იმ თავისუფალი და დამოუკიდებელი მედია საშუალებების რაოდენობა, რომელიც არსებობდა ამ ქვეყანაში. 2006 წელი ქვეყანაში ტარდება ახალი არჩევნები, ის პირველი ტური და აქ ლუკაშენკო უკვე მიიღებს ხმების 83%. როგორც გითხარით, 80%-ს უკვე აღარ გადააცილებს ბაცკა. ბაცკა, ანუ ერის მამა, არის ერთ-ერთი ზედმეტსახელი, რომელსაც ბელორუსში ლუკაშენკოს ეძახიან, მაგრამ ეს არის ერთადერთი ზედმეტსახელი, რომელიც მას ძალიან მოწონს. იმდენად მოწონს, რომ მის ოფიციალურ გვერდზე ეს ფაქტი, ეს ინფორმაცია წერია, რომ ლუკაშენკოს ბაცკას, ერის მამას ეძახიან, სიყვარულით ეძახიან ბელორუსები. მაშინ ამ არჩევნების შემდეგ ისევე უთომ არ აღიარა ეს არჩევნები, ამ არჩევნების შედეგები და ლუკაშენკომ თქვა შემდეგი ძალიან საინტერესო განცხადება გააკეთა. დიახ, ჩვენ გავაყალბეთ არჩევნები. ლუკაშენკომ ხმების 93.5% მიიღო. მაგრამ გვითხრეს, რომ ეს არ არის ევროპული და დემოკრატიული მაჩვენებელი და ჩვენ 86%-ამდე შევამცირეთ ეს ციფრი. და თუ ახლა დავიწყებთ ბიულეტენების დათვლას, არც კი ვიცი, რა უყო ამ ბიულეტენებს. აი, ესეთი კომენტარი გააკეთა ლუკაშენკომ საკუთარი არჩევნების შედეგებს. ლუკაშენკოს მესამე საპრეზიდენტო ვადის პერიოდში 2008 წლის აგვისტოში მოხდა ომი საქართველოში, როდესაც რუსეთი შემოიჭრა ჩვენს ტერიტორიაზე. ომის შემდეგ რუსეთმა და რამდენიმე სხვა ქვეყანამ აღიარეს აფხაზეთის და სამაჩაბლოს დამოუკიდებლობა. მაგრამ ბელორუსმა არ აღიარა. მიუხედავად ძალიან დიდი ზეწოლისა ლუკაშენკოზე მოსკოვიდან, კრემლიდან, ლუკაშენკომ ეს ნაბიჯი არ გადადგა. და ამიტომ ძალიან ბევრი სანქცია, რომელიც აქამდე დასავლეთმა დააწესა ლუკაშენკოს და ბევრი მისი პოლიტიკური მოკავშირის, მთავრობის, პარლამენტის წევრის წინააღმდეგ, ბევრი სანქცია მოიხსნა, რადგან დასავლეთმა ჩათვალა, რომ ლუკაშენკო ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა
ayam tavisi gadaqvedilebit. Kidev erti saintereso fakti Lukashenkos mesame saprezidento vadaze. 2009 წლის აგვისტოში Lukashenko იმყოფებოდა Vitebskis რეგიონში, სამუშაო ვიზიტით. Და იქ გამოაცხადა ახალი პროგრამის შესახებ. Კარტოფილის მოყვანის აღორძინების შესახებ. Საერთოდ ითვლება, რომ კარტოფილი არის ბელორუსებისთვის და ბელორუსისთვის არის მთავარი პროდუქტი. Машин Лукашенком განაცხადა შემდეგ. Ჩვენ დავასრულეთ სპეციალურ პროგრამაზე მუშაობა და გადავწყვიტეთ რამდენი კარტოფილი გჭირდება შიდა ბაზარზე. Რამდენი კი კარტოფილის გაყიდვა შეგვიძლია. Ამით ჩვენ დავაბრუნებთ კულტურას, რომელიც ჩვენთვის ყველაზე ღირებულია. Შემდგომში ბელორუსული ოპოზიცია, დარჩენილი ჯერ კიდევ იყვნენ მაშინ ოპოზიციური პოლიტიკოსები, ლუკაშენკოს კარტოფილის ფიურერს შეარქმევენ. Akamde Lukashenkos upro tsnobili zedmet saheli iqo Evropis bolo diktatori. Es zedmet saheli mas shearkva Amerikis Shertebuli Shtatebis sakhmtipom Divanma Kondoliza Rice-ma 2005 tsels. Tumtsa titon Lukashenko ert-ert intervyushi tkva ro ratomkats Madeleine Albright-ma shearkva, magram 90-tiani tslebis bolos, magram namdulat eshleba isever rogorc bevri sva ram. Isever rogorc misi dabadebis tarighi da kide sva ragatsa faktebi, magram Kondoliza Rice-ma shearkva es saheli. Bolo 2 tslis ganmalobashi დასავლეთი აღარ ეძახის ლუკაშენკოს ევროპის ბოლო დიქტატორს, რადგან მიხვდნენ როგორც იქნა, რომ სხვა დიქტატორიც არსებობს ევროპაში და ეს არის რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი. Მორიგი საპრეზიდენტო არჩევნები 2010 წლის დეკემბერში შედგა. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ განაცხადა, რომ ლუკაშენკომ ისევ გაიმარჯვა პირველ ტურში. 80% ხმების მიიღო. Машин ისევ დასავლეთმა არ აღიარა არჩევნების შედეგები. სხვა შორის ეუთოს დამკვირვებლები არც იყვნენ დაშვებულნი უკვე ამ არჩევნებზე, ეს უკვე მეოთხე არჩევნები იყო. Და ეს არ მეოთხე ვადა მისი არის პერიოდი, როდესაც ქვეყანაში გრძელდება სერიოზული ფინანსური და სოციალურ-ეკონომიკური კრიზისი. Im periodshi moxta erovnuli valutis kidev erti devalvatsia, zalyan seriozuli sotsialuri da ekonomikuri problemebi sheikvna da svata choris kveqanashi chatarda araerti saprotesto aktsia. 2015 წელს მეხუთე საპრეზიდენტო არჩევნები და იქ ლუკაშენკომ აჩვენა ყველაზე კარგი მაჩვენებელი საპრეზიდენტო არჩევნებში მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რადგან მიიღო 83.5%. კი ბატონო, იყო პროტესტები ჩაახშეს, ეუთომ არაღიარა, ყველაფერი ისევ გაგრძელდა როგორც იყო. Მაგრამ ამ ვადის დროს 2 წელიწადში 2017-ში მოხდა ძალიან საინტერესო ფაქტი. Машин ლუკაშენკომ გამოსცა ესეთი დეკრეტი, რომელსაც ერქვა მუქთახორობის შესახებ. რას ეხებოდა და რაზე იყო ესე იგი ეს დოკუმენტი? ლუკაშენკომ და მისმა მთავრობამ გადაწყვიტეს, რომ იმ ადამიანებმა, რომლებიც არ მუშაობდნენ არც სახელმწიფო, არც უწყებებში და არც კერძო სექტორში, იმ ადამიანებმაც უნდა გადაიხადონ გარკვეული გადასახადები. ანუ არ მუშაობ, არანაირი შემოსავალი არ აქვს, მაგრამ სახელმწიფოს უნდა გადაუხადო გადასახადი. აი ამ დეკრეტს ერქვა ესე იგი მუქთახორობის შესახებ, იმიტომ რომ მუქთახორები იყვნენ, არ მუშაობდნენ. ამას ძალიან სერიოზული საპროტესტო გამოსვლები მოყვა, არა მარტო მინსკში, არამედ ბელორუსის სხვა დიდ ქალაქებში. ათასობით ადამიანი გამოდიოდა ამ დეკრეტის, ამ დოკუმენტის წინააღმდეგ და ბოლოს მაინც მოუწიათ დათმობაზე წასვლა ქვეყნის ხელისუფლებას და 2018-ში უკვე ეს დოკუმენტი მიიღეს სხვა რედაქციით. პრინციპში აი ეს თავი იმის შესახებ, რომ ამ ადამიანებს უნდა გადაეხადათ გადასახადი ბიუჯეტში, ამ დოკუმენტიდან ამოიღეს მაინც ცოტა ხელისუფლებას და ლუკაშენკოს, რაც თავარია ცოტა შეეშინა. ეს შიში ალბათ იყო დაკავშირებული იმასთან, თუ რა მოხდა
სომხეთში. მოგეხსენებათ, რომ 2018 წელს სომხეთში მოხდა მშვიდობიანი რევოლუცია, რომლის შედეგად ქვეყნის პრემიერ-მინისტრი გახდა ნიკოლ პაშინიანი. და ლუკაშენკოს, ისევე როგორც სხვა დიქტატორებს, ავტორიტარულ ლიდერებს, ყოველთვის აქვთ ესეთი გამოსვლების და ფერადი რევოლუციების შიში. და დადგა 2020 წელი. 2020 წლის 9 აგვისტოს ბელორუსში ჩატარდა მორიგი მეექვსე საპრეზიდენტო არჩევნები. არჩევნების შემდეგ, და ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ, იყო ყველაზე მასობრივი საპროტესტო გამოსვლები დამოუკიდებელი ბელორუსის ისტორიაში. ის სისასტიკე, რომლითაც ეს საპროტესტო გამოსვლები ჩაახშეს, აბსოლუტურად გამაოგნებელი იყო მთელი მსოფლიოსთვის. მაგრამ დაუბრუნდეთ 2020 წლის გაზაფხულს და ზაფხულს უფრო სწორედ. მაშინ ჩვეულებრივად მიდიოდა კამპანია, ყველა მიცოდა, რომ ლუკაშენკო რასაკურველია ისე ვიღრის კენჭს, ეს შეზღუდვა მას უკვე აღარ აქვს. იქ იყო რამდენიმე კანდიდატი, როგორც იყო ხოლმე წინა არჩევნებზე, როდესაც არჩევნებში იღებდნენ მონაწილეობას კანდიდატები, უცნობი ადამიანები, რომლებიც უბრალოდ აი ამ სურათს ვითომდა, დემოკრატიულ სურათს ქმნიდნენ, რომ რაღაც არჩევანზეა საუბარი და არა დანიშნაზე. მაგრამ ეს წინა საარჩევნო კამპანია განსხვავდებოდა ყველა წინა საარჩევნო კამპანიას იმით, რომ აქ გამოჩნდნენ სულ სხვა კანდიდატები. პირველი ესეთი კანდიდატი, უბრალოდ კანდიდატად არ დაარეგისტრირეს, მაგრამ ადამიანი, რომელმაც განაცხადა სურვილის შესახებ, რომ მიიღო მონაწილეობა არჩევნებში, გახდა ვალერი ცეპკალო. ვალერი ცეპკალო იყო ბელორუსის ყოფილი ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც ლუკაშენკომ გაუშვა სამსახურიდან 2017 წელს. შემდეგ ცეპკალო გახდა აი ზუსტად იმ მაღალი ტექნოლოგიების პარკის ხელმძღვანელი და დირექტორი, რომელზეც მე ამ ეპიზოდის დასაწყისში საუბრობდი. ცეპკალომ განაცხადა, რომ ბელორუსის ეკონომიკას ჭირდებოდა სერიოზული რეფორმები, ჭირდებოდა მეტი თავისუფლება, როგორც ეკონომიკური, ასევე პოლიტიკური, და განაცხადა, რომ უნდოდა საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღება. არა, ცეპკალო ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ კანდიდატად არ დაარეგისტრირა, 100,000 ხელმოწერის მაგივრად ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ჩათვალა, რომ მან წარადგინა 65,000 გადათვლის დროს, ესე იგი აღმოაჩინეს, რომ 35,000 არ იყო ვალიდური. ამიტომ ცეპკალო მონაწილეობა ვერ მიიღო. მაგრამ შემდეგ გამოჩნდა კიდევ ერთი, ეს იყო სერგეი ციხანოვსკი, ცნობილი ბლოგერი, ლუკაშენკოს ოპონენტი, რომელიც ბევრს წერდა ლუკაშენკოზე, როგორც ავტორიტარულ ლიდერზე. ციხანოვსკი საერთოდ დააკავეს. მესამე კანდიდატი, რომელსაც შეეძლო, რომ ძალიან სერიოზული კონკურენცია გაეწია ლუკაშენკოსთვის, იყო ვიქტორ ბაბარიკო. ვიქტორ ბაბარიკო წლების განმავლობაში იყო გაზპრომბანკის ხელმძღვანელი, კამპანიის დაწყებამდე ცოტა ხნით ადრე გადადგა ამ თანამდებობიდან. იყო ცნობილი ბიზნესმენი, ცნობილი მეცენატი, საერთოდ ცნობილი პიროვნება, და მისი გამოჩენა პოლიტიკურ არენაზე ბელორუსში იყო ძალიან დიდი სურპრიზი. რა მოხდა? ბაბარიკოც დააკავეს და დაადანაშაულეს კორუფციაში, ფულის გათეთრებაში და ბევრ სხვა რაღაცაში. ეგ ორივე კანდიდატი, ანუ ტიხანოვსკიც და ბაბარიკოც, დღესაც იმყოფებიან ციხეში. იმის მერე, რაც 29 მაისს ქალაქ გროდნოში დააკავეს სერგეი ციხანოვსკი, თავის სურვილის შესახებ, რომ მიიღო მონაწილეობა არჩევნებში, განაცხადა ტიხანოვსკის მეუღლემ, სვეტლანა ტიხანოვსკაიამ. არ ვიცი რა მოხდა, მაგრამ სვეტლანა ტიხანოვსკაია დაარეგისტრირეს კანდიდატად. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მისცა უფლება, რომ მიეღო მონაწილეობა არჩევნებში. არ ვიცი, შეიძლება ლუკაშენკოს ეგონა, რომ ტიხანოვსკაიას არანაირი შანსი არ ჰქონდა, რომ კონკურენცია გაეწია ლუკაშენკოსთვის. ით უმეტეს, რომ იქ უფრო სერიოზული კანდიდატები იყვნენ, ბაბარიკო, იგივე ტიხანოვსკი, ცეპკალო.
Моглед Светлана Тихановская гахта ერთადერთი რეალურად ოპოზიციური კანდიდატი. Светлана თვითონ აცხადებდა, რომ არაპირებდა პრეზიდენტად ყოფნას და იმ შემთხვევაში თუ მას აირჩევდნენ, იგი გამოუშვებდა ყველა დაკავებულ ოპოზიციონერს ციხიდან და ჩაატარებდა დანიშნავდა ახალ საპრეზიდენტო არჩევნებს. მოკლედ ამ არჩევნებში 9 აგვისტოს იღებდა მონაწილეობას ლუკაშენკო, მისი მთავარი კონკურენტები იყვნენ უკვე ციხეში და მისი მთავარი ოპონენტი გახდა სვეტლანა ტიხანოვსკაია. იყო კიდე ერთი ორი კანდიდატი, არასერიოზული ფერმერი, კიდე ვიღაცა, რომლებიც ლუკაშენკოს მიერ იყვნენ დანიშნული კანდიდატებად, მაგრამ მთავარი ბრძოლა გაიმართა ტიხანოვსკაიას და ლუკაშენკოს შორის. 9 აგვისტოს ჩატარდა არჩევნები, არის უამრავი მასალა, უამრავი რეპორტაჟი, უამრავი ჟურნალისტური გამოძიება იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა იმ დღეს, იმ ღამეს და მომდევნო დღეებში ბელორუსში. ჯერ ეს ერთი ყველა საუბრობს იმაზე, რომ ზოგიერთი საარჩევნო უბანი არ დაკეტეს 8 საათზე, როგორც ეს იყო გათვალისწინებული კონსტიტუციით და კანონმდებლობით, იმიტომ რომ იქ ხდებოდნენ კომისიის წევრები, სახელისუფლებო წარმომადგენლები, რომ რაღაცა ცუდი ხდება. ზოგიერთი უბანი პირიქით უფრო ადრე დაიკეტა და იქ ძალიან სერიოზულ ფალსიფიკაციას ჰქონდა ადგილი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ოფიციალური შედეგი, რომელიც გამოაცხადა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ, ანუ ის, რომ ლუკაშენკო მიიღო ხმების 80%, საერთოდ არ შეესაბამებოდა სინამდვილეს. ზუსტად მაშინ ლუკაშენკო მიიღო კიდევ ერთი თავისი ზედმეტ სახელი. მაშინ მას შეარქვეს საშა 3%, საშა 3%. კი, 3% მას არ მიუღია, ცოტა მეტი მიიღო, მაგრამ არა 80%. და მაშინ ისეთი შთაბეჭდილება რჩება ყველას. და თვითონ ბელორუსებსაც, რომლებიც დღეს უკვე საუბრობენ 4 წლის წინანდელ ამბებზე, რომ გეგონება ბელორუსმა ხალხმა გაიღვიძა. უკვე 10 აგვისტოს მინსკის ქუჩებში და შემდეგ უკვე არა მარტო მინსკის, არამედ დიდი ქალაქების ბევრ სხვა ქუჩებში გამოვიდნენ ადამიანები. ადამიანები, რომლებიც აპროტესტებდნენ ამ უზარმაზარ უსამართლობას. ქარხნებში იმართებოდა შეკრებები, სადაც ხალხს ეკითხებოდნენ, აბა ვინ მისცა ხმა ლუკაშენკოს და ყველა ჩუმად იყო, ვინ მისცა ხმა ტიხანოვსკაიას და ყველა ფეხზე დგებოდა. შედეგი ამ არჩევნების იყო აბსოლუტურად ცხადი და აშკარა. ზუსტად ამიტომ ლუკაშენკო მიხვდა, რომ ყველაფერზე უნდა წავიდეს იმისთვის, რომ ეს უზარმაზარი საპროტესტო ტალღა გააჩეროს. და წავიდა კიდეც. იმ პერიოდში ეს პროტესტები თვეების მანძილზე კი გაგრძელდა, მაგრამ იმ პერიოდში განსაკუთრებით სასტიკად იგრძელოდა პოლიცია და ომონი. იმ პერიოდში დააკავეს დაახლოებით 7000 ადამიანი. თუ ნახავთ ფილმებს, თუ წაიკითხავთ სტატიებს იმაზე, თუ რა ხდებოდა ციხეებში, დარწმუნებული ვარ, რომ გულგრილი ვერ დარჩებით. მე მახსოვს იმ წლებში, მაშინ ჯერ კიდევ მუშაობდი როიტერის სააგენტოში, როიტერმა გააკეთა დიდი და ძალიან საინტერესო გამოძიება. ჩვენმა როიტერის ჟურნალისტებმა ესაუბრენ ძალიან ბევრ მონაწილეს ამ პროტესტების და რამდენიმე ადამიანს, რომელიც მაშინ იმყოფებოდა მინსკის ციხეებში. წარმოუდგენელი ამბები განვითარდა. მაგალითად, ადამიანები ყვებოდნენ, რომ იქ უმოწყალოდ ცემდნენ ხელკეტებით, ანუ გარდა იმისა, რომ ქუჩაში, სადაც ათობით კი არა, უკვე ასობით ათასი ადამიანი გამოდიოდა, ომონმა გამოიყენა სპეციალური საშუალებები, ანუ რეზინის ტყვიები, ხელკეტები, წყლის ჭავლი, გაზი,
ჩვენთვის ქართველებისთვის უკვე აცნობია ეს ყველაფერი, უმოწყალოდ ცემდნენ და იმათ, ვინც ვისაც აკავებდნენ ამ ცემას, ამ ადამიანების ცემას აგრძელებდნენ უკვე ციხეებში. ერთ-ერთი მონაწილე ამ პროტესტის ყვებოდა, რომ საკანში, რომელიც იყო გათვლილი 5 ან მაქსიმუმ 7 ადამიანზე, იმყოფებოდა 47 ადამიანი და ამ ხალხს უკიდე ამატებდნენ და ამატებდნენ და ყოველი ახალი ჯგუფი, რომელიც შემოდიოდა, უფრო და უფრო ნაცემი იყო. იმ შემთხვევაში, თუ ეს ადამიანები იწყებდნენ ყვირილს, რომ აქ ვიღაცა ცნობა დაკარგა, ვიღაცა ცუდად გახდა, ადამიანები გამოყავდათ და ისევ ცემდნენ, ან საკანში უბრალოდ გაზ უშვებდნენ. ათობით შემთხვევა იყო კაცების გაუპატიურების ციხეებში. მამაკაცებს აუპატიურებდნენ ხელკეტებით. შემზარავი სურათი იყო ნამდვილად. სექტემბერში გაიმართა ინაუგურაცია პრეზიდენტის, სხვათაშორის ამ საპროტესტო ტალღის ფონზე ინაუგურაციის თარიღს არაცხადებდნენ და 23 სექტემბერს დილით, როდესაც ლუკაშენკოს პრეზიდენტს დაურეკეს და კითხეს, ისევ ეტყო, ყოველ დღე ეკითხებოდნენ ინაუგურაციის შესახებ, მან უპასუხა, რომ ჯერ ეს თარიღი არ არის გადაწყვეტილი. ზუსტად იმ დღეს მინსკის დამოუკიდებლობის სასახლეში გაიმართა ლუკაშენკოს ინაუგურაცია, სადაც არც ერთი უცხო ქვეყნის დიპლომატი და წარმომადგენელი არ იყო დაპატიჟებული. რუსეთის წარმომადგენელიც კი არ ესწრებოდა ამ ღონისძიებას. შეიძლება ითქვას, ისეთი ძალიან მოგრძალებული ცერემონია ჩატარდა. მიტინგები კი გაგრძელდა ამის მერე და თვეების განმავლობაში გრძელდებოდა, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც მაშინ იყო ძალიან აქტიური, მაგრამ გამოიარა ეს ჯოჯოხეთი, ციხის დაკავების, ცემის და კიდე უარესი ფაქტების ჯოჯოხეთი, ძალიან ბევრმა ადამიანმა უბრალოდ დატოვა. ბელორუსი. ძირითადად ცხოვრობენ ან ლატვიაში, ლიეტუაში, პოლონეთში, სხვადასხვა ქვეყნებში წავიდნენ. ხო, სამწუხაროდ მაშინ ბელორუსებს არ გამოუვიდათ, მაგრამ მე მგონია, რომ აუცილებლად გამოუვათ, იმიტომ რომ ნებისმიერი დიქტატორი, ნებისმიერი ავტორიტარული ლიდერი და რეჟიმი ამთავრებს აი ესე. აი ესე დაამთავრებს ლუკაშენკოც. ჟივე ბელარუსი. ეს იყო პირადი საქმის მორიგი ეპიზოდი ბელორუსის უცვლელ ლიდერზე, ალექსანდრე ლუკაშენკოზე. გმადლობთ, რომ გვიყურებთ, გამოგყვევით YouTube-ზე, გამოგყვევით სხვა სოციალურ ქსელებზე. თქვენი თანადგომა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. დიდი მადლობა, მადლობა, რომ გვიყურებთ, გისურვებთ წარმატებას. იმდენი ვილაპარაკე, რომ ინტელექტის კომპლექსი გამეჩდა.